PMG. ვინაიდან ადამიანს მაქსიმალურად ყურადღებიანი მხოლოდ 20 წუთი შეუძლია იყოს, შემდეგ მისი კონცენტრაცია ნელ-ნელა ეცემა, ისტორიას უნდა ჰყავდეს გმირი. ისტორია არ უნდა გაიხსნას ბოლომდე. ამ მთავარ პრინციპებს ორმა გოგომ, ანანო ბაკურაძემ და ეკა ქადაგიშვილმა კამერის არატრადიციული მოძრაობა და სასიამოვნო მუსიკალური გაფორმება დაუმატეს. შედეგად კი მიიღეს ქართული ციფრული მედია პლატფორმა Movement TV. დღეს ქალების ნარატივის ეთერით ჩვენ შევეცდებით ვიმოძრაოთ ანანოსთან ერთად სტორიტელინგის ციფრულ სამყაროში. ანანო, მოგესალმები. მოგესალმები, მადლობა დაპატიჟებისთვის და კეთილი იყოს ჩემი ფეხი შენს ეთერში. დიდი მადლობა, ძალიან მიხარია, რომ პირველი ესე ჩემი სტუმარი ზუსტად Movement TV იქნება ქალების ნარატივის ეთერში. მიხარია, რომ შენი სახით შეიძინა ამ ტელევიზიამ ახალი კარგი წამყვანი. ძალიან დიდი მადლობა. ანანო, როდის და როგორ გაჩნდა Movement TV-ს დაარსების იდეა? ხო, რაღაც ის არის, რა ქვია, რაღაცნაირი ისტორია არის, ღოცი. მე და ეკა ორივე მუშაობდით რუსთავერზე პოსკრიპტუმში. ეკა ბევრად დიდი ხანი ვიდრე მე. და ერთ დღეს ვთქვით, რომ მოდი რაღაცა ახალი ვცადოთ. იმიტომ რაღაცას ერთი და იგივეს რომ აკეთებ, მე რაღაც ის გაქვს, რა ქვია, რაღაც სიახლე გჭირდება, ანა. მე როცა საფრანგეთში ვცხოვრობდი, ზუსტად ამას ვწავლობდი, რა, ციფრულ სამყაროს და დღეს რაღაც ყველაფერი ინაცვლებს ნელ-ნელა ციფრულ, ხო, ციფრულ სამყაროში, ხო. და რაღაც რისკიანი ის იყო, რა ქვია, ნაბიჯი ჩვენი მხრიდან ამხელა ისტორიის მქონე გადაცემის დატოვება და რაღაცა ახლის გაკეთება. და ეგრეთ წოდებული სტარტაპის დაწყება. მოდი დავარქვათ, რომ რეალურად ეს არის სტარტაპი. კი, კი, სტარტაპია. თავიდან ისიც არ ვიცოდით, ანუ ფული საიდან და გვეშოვა ამიტი. აი, არაფერი საერთო. მაგრამ სატელევიზიო გამოცდილება ძალიან დაგვეხმარა. სატელევიზიო გამოცდილება როარ ქონა და ამას ვერ გავაკეთებდით პირდაპირ. მე მგონი თქვენ ზუსტად იცოდით, რომ უნდა გაგეკეთებინათ ისტორიები ადამიანებზე და ეს იყო თქვენი ძირითადი მოწმობა. აი, თავიდან რომ დავიწყეთ, მოკლედ მოძრაობის თეატრის ბაზაზე დავა არსეთ ჩვენ Movement TV, იმიტომ რომ ჯერ ერთი მოძრაობის თეატრი უკვე 20 წლის არის, სახელი აქვს და ჩვენ რაღაც სტარტაპი ვართ და რაღაცნაირად იმასკენ შევეკედლეთ, ასე ვთქვათ, მოძრაობის თეატრს და თან იმ პრინციპებს და ღირებულებებს ვიზიარებთ, რასაც ეს თეატრი ატარებს ამდენი წელია, დამოუკიდებელი თეატრი და მქონდა რაღაც იმის ამბიცია, რომ დამოუკიდებელი მედია პლატფორმა შეგვექმნა, რომელიც თანამედროვე გამოწვევებს უპასუხებდა, ასე. თავიდან რომ დავიწყეთ, აი ვარჯიშებსაც კიდევდით ხოლმე, აი ჩვენი მეგობარი არის ტრენერი და იმას ვიღებდით და აი ამ ვარჯიშებს დებდით, იოგას ვარჯიშებს, აი რაღაცებს ვაკეთებდით და მე ვარჯიშობდით თქვენს რეალურად, ხო, როგორც ციფრულ სამყაროში. მე რაღაც მე გადავიღეთ რეჟისორი ლანა ღოღობერიძე და ლანამ გადაგვაღებინა როგორ თამაშობს ჩოგბურთს. 82 წლის არის თუ არ ვცდები. და მივხვდით, რომ რაღაცნაირად შეგვეძლო ასეთ ადამიანებთან რაღაც ესე ჯადოსნურად გადაგვეღო ის, რაც აქამდე არავის არ გადაუღია. და რაღაც ეგრე მიეწყო, ანუ ესაც Human Stories, რაც არის ადამიანური ისტორიები, მივხვდით, რომ ეს იყო ჩვენი რაღაც ნიშა და გავყევით ამას ბოლომდე და დღემდე ეგრე არის. აი მაგალითად ბატონ გია ყანჩელთან რომ ჩავედით ანტვერპენში, დაუკრა ჩვენთვის და ეგეთი რაღაც, ანუ არასდროს არ დაუკეთებია რა, აი კამერისთვის დაუკრას ამხელ კომპოზიტორმა. რაღაც ბუნებრივად ხდება და რაღაც ჯადოსნობა ახლავს ამ იმას ციფრული სამყაროს. ხო, თვითონ ეს ყოფილი ძალიან ბევრი რამეა დამოკიდებული და პროექტის და იდეის ავტორებს და მე მგონი თქვენ თვითონ შენ და ეკაც ქმნით ამ რაღაც ჯადოსნურობას ამ კამერის უკან და შესაბამისად ეს ძალიან გადამდებია. ხო, იცი რა არის, მე მგონი ანუ დღეს რაღაც პატარა მოქნილი კამერით დავდივართ და არაფერი რაღაც განსაკუთრებული ისე ქო კინო სეტები არა გვაქვს ხოლმე გადაღებს, აი ძალიან მეგობრულად და ნუ მოკეთ ამ ჩვენი საიდუმლოებები გვაქვს, ხო? იცი რა მაინტერესებს, აი როგორ ირჩევთ ამ თქვენ გმირებს?
human stories. I know you're going to have to come to the movement TV, the Mereris movement TV production. I'm going to say, it's a Roger Virchet, just a cross of the South Snubberist, but then Tajdan martvo zanje, pa tu mušao bdite, ehla
ეხოთ ლიბერალური ფასები ხო? მე მგონია რომ ბლოდ მოთხოვნაც ან გაიზარდა რეალურად ან დამკვეთებიც არ უჩივით დამკვეთების სიმცირეს ასე ვთქვა. არა ხო, არ უჩივით, მაგრამ მაინც ალს ლიბერალურ ფასად მუშაობთ, იმიტომ რომ ჩვენ თვლით რომ ჩვენთან ყოველას უნდა რომ გადაიღოს კინო რა და არ ჭირდება რაღაც სოციალური მედიის კონტენტს რომ გადაიღო კინო, ანუ შეიძლება ძალიან მაგარი ხარისხით გადაიღო და არააწყო რაღაცა უზარმაზარი სეტები და ვიღაცის დასთანახად დაგიჭდეს ეს ყველაფერი რაღაცა წარმოუდგენელი კოლოსალური თანხა კიდე რეალურად. ზუსტად ხო და ჩვენ რაღაც ის რა ქვია ნამუსიანი ხალხი ვარ და რაც გვიღირს იმ ფასად მუშაობთ, ანუ გაბერილ ფასები არ გვაქვს. ხო, მომენტივი პროდაქშენი გვაქვს, ჩვენთან მოდიან ის კომპანიები, ვისაც ადამიანები სჭირდებათ და საკომუნიკაციოდ რომელიმე ადამიანის სტორი უნდათ რომ გადაიღონ, ან თავიანთი კომპანიის სტორი ჭირდებათ, ისტორია. და ხო, ანუ მუშაობთ ამბებზე რა, ძირითადად, ან ტრადიციულ რეკლამას ჩვენ არ ვაკეთებთ, ანუ ჩვენ რაღაც ახალი გზავართ კომუნიკაციაში. ხო, ესეც რეალურად კომპანიებისთვისაც გამოწვევა იქნებოდა, იმიტომ რომ ემს გავსი ტიპის საკომუნიკაციო არხი არ არსებობდა. შესაბამისად, ვინც პირველმა გაბედა, მივესალმებით და პირიქით გვიხარია, იმიტომ რომ ეხა უკვე გაიზარდა რიცხვი ამ კომპანიების, რომლებიც თქვენთან თანამშრომლობენ და ძალიან დაეთყო ამ კომპანიებით, ხო და ხო, იცა ძალიან ვაფასებ იმ ადამიანებს, ვინც თავიდანვე გვენდო და არ ვღალატობ არაფრის ფასად მათ. მახსოვს ძალიან კარგად, ვინც რაღაც ის რა ქვია, არ ვიცი ხა შეიძლება თუ არა თქვა, მაგრამ არიან ადამიანები, ვინც მოკეთ გვენდო ძალიან და იმათან დღემდე, ანუ დაწყების დღიდან დღემდე იმ ფასად და იმ ყველა ფრათ მუშაობთ, როგორც ანუ დავიწყეთ. შემდეგ ანუ გაიზარდა ძალიან მოთხოვნა და ხო, ეხა ძალიან ბევრი ის გვაქვს, რა ქვია, პროექტი, ძალიან ბევრი პროექტზე მუშაობთ და ძალიან კარგი კომპანიები. არის სამომავლო გეგმებიც რო გითხრათ რამე კონკრეტული? იცი, ეხა გავაკეთეთ საიტი, ოფიციალური საიტი, სადაც შეუძლია, ანუ ეხა ვაანონსებ პირველად თქვენთან ამას და themomenttv.com, შეუძლიათ შევიდნენ, გახდნენ ჩვენი გამომწერები. და თუ იმ შემთხვევაში თუ ჩვენი გამომწერები გახდებიან, მიუვათ ექსკლუზიური ვიდეოები, რომელზეც წვდომაც ყველას არ აქვს. ეს არის ჩვენი საიტის რაღაც ერთი კარგი მხარე. მეორეს რაც შეეხება ის ადამიანები, ვინც არიან კონტენტის შემქმნელები, ვინც ვიდეოზე მუშაობენ, მათ შეუძლიათ რომ თავიანთი ნამუშევრები გამოგვიგზავნონ და გახდნენ შემომტანე კონტრიბუტორები. კონტრიბუტორები გახდნენ ჩვენი არქივის ნებისმიერი წერტილიდან მსოფლიოსი, ხო? ანანო, ძალიან დიდი მადლობა. პირიქით, ისურვებთ დიდ წარმატებას, როგორც ციფრულ მედია სამყაროში, ასევე სატელევიზიო წარმატებას გისურვებთ, იმედი კარგი ფეხი მიქნება პირველ რიგში. მე დღეს შევეცადე ქალების ნარატივის პირდაპირ ეთერის საშუალებით ზუსტად 20 წუთში. მომეთხრო თქვენთვის ამბავი, გამეცნო თქვენთვის ამ ამბის გმირი და ისღათ ამრჩენი რომ გირჩიოთ, იმოძრავეთ მათთან ერთად ჯადოსნურ ციფრულ სამყაროში. წინ დამიჯერეთ, ძალიან საინტერესო მოგზაურობა გელით.